გამარჯობა მეგობრებო, ჩვენი შემდეგი გაჩერება მონტევიდეო, ურუგვაის დედაქალაქი. საქართველოში ალბათ ძალიან ცოტა ადამიანმა იცის საერთოდ რამე ურუგვაის შესახებ, სუარესის, დიეგო ფორლანისა და ალბათ ანდების ტრაგედიის გარდა. გამოიწერეთ არხი, გამომყევით და უკეთ გავეცნოთ ამ პატარა, ძალიან ლამაზ და კოხტა ქვეყანას, რომელსაც სხვათა შორის სამხრეთ ამერიკის შვეიცარიასაც უწოდებენ. ჩემთვის ურუგვაი ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ადგილია მსოფლიოში. თანაც ბევრი თვალსაზრისით. წარმოიდგინეთ მომცრო სახელმწიფო დედამიწის ერთ-ერთ ყველაზე პოლიტიკურად არასტაბილურ რეგიონში, სამხრეთ ამერიკაში. ალბათ გიჩნდებათ ქაოსის, მოუწესრიგებლობის, გაურკვევლობისა და სიდუხჭირის ასოციაცია. მაგრამ ამ ძალიან პატარა და ლამაზი ქვეყნის შემთხვევაში ყველაფერი პირიქითაა, სუფთა, მოვლილი და პროგნოზირებადი. ურუგვაი მსოფლიოში მე-14-ია დემოკრატიის ინდექსით, ხოლო სამხრეთ ამერიკაში მოწინავე ერთსულ მოსახლეზე საშუალო შემოსავლითა და დანაშაულის ყველაზე დაბალი მაჩვენებლით. სხვათა შორის ბევრი ჩემი ნაცნობი მეკითხება, რომელ შორეულ ქვეყანაშია იოლის სამუშაო ვიზის მიღება და იქ მუშაობა. ამ კითხვაზე ჩემი პასუხი ყოველთვის ურუგვაია. თუმცა ამ 3 მილიონიანი სახელმწიფოს მთავარი ღირებულება არა მისი პოლიტიკური სისტემა და მოწყობის წესი, არამედ არაჩვეულებრივი ხალხია. ზოგადად ურუგვაელები და არგენტინელები ძალიან გვანან ერთმანეთს. მათ ერთმანეთის ბიძაშვილებსაც კი უწოდებენ. მაგრამ აქ ხალხი კიდევ უფრო მეტად მოდუნებული და მშვიდია. არსად ეჩქარებათ. ყველა მატეთი და ცხელი წყლით სავსე თერმოსით მოძრაობს ქუჩაში. უფრო ნელა საუბრობენ. თუმცა ისიც უნდა ვთქვა, რომ ესპანურის, არგენტინული და ურუგვაული აქცენტები ჩემთვის იდენტურია. მონტევიდეო 1726 წელს დაარსდა. მისი მოსახლეობა დაახლოებით 1,5 მილიონია. მონტევიდეოს დაარსებას საინტერესო ლეგენდები ისდევს თან. ყველაზე მეტად ეს მომეწონა. მაგელანის ექსპედიციისას ერთ-ერთმა მეზღვაურმა ზღვიდან მაღლობი დაინახა და დაიძახა მონტევიდეო, რაც ნიშნავს მთა დავინახეს. მონტევიდეოში, სადაც არ უნდა წახვიდეთ, ყველგან ევროპული გავლენა იგრძნობა, როგორც არქიტექტურაზე, ისე ხალხზე. მონტევიდეო გაცილებით უფრო გავს მადრიდს, ვიდრე ბუენოს-აირეს, რომელიც მისთვის მონათესავე ქალაქია. გარდა ამისა, ევროპული გავლენა იგრძნობა ადამიანების გარეგნობაზე. მოსახლეობის 90%-ზე მეტი ესპანურ-იტალიური მიგრაციის შედეგია. მონტევიდეო პატარა, ძალიან წყნარი და უსაფრთხო ქალაქია. მონტევიდეოში ჩემი ყოფნის მანძილზე მხოლოდ 2 უსახლკარო თუ შემხვდა. სატრანსპორტო მოძრაობა ძალიან მოწესრიგებულია, საზოგადოებრივი ტრანსპორტი იდეალურად მუშაობს. ქალაქში მეტრო არ არის, მაგრამ ფასებია ძალიან მაღალი. ხშირ შემთხვევაში დასავლეთ ევროპაზე უფრო მაღალიც კი. კი უწოდებენ ურუგვაის სამხრეთ ამერიკის შვეიცარიას, მაგრამ თლად ასეთი ცხოვრების დონეც არაა. ქალაქის ერთი ბოლოდან მეორეში ფეხით გავედი. მინდოდა რაც შეიძლება მეტი რამ შემეტყო მონტევიდეოს შესახებ. გარეუბნებიც ისეთივე წყნარი და უსაფრთხოა, როგორც ისტორიული ცენტრი. ამ ხრივ მოწყენილობაა. ესეც უნდა ვთქვა. მონტევიდეოში ყოფნისას ხორცის გარდა აუცილებლად გასინჯეთ ადგილობრივ სტრიტ ფუდ ჩივიტოს. არინანებთ. აქ ღვინოც ძალიან უყვართ. რამდენიმე ურუგვაელმა მკითხა ქართული ღვინო თუ ჯობია ჩვენსასო. თავაზიანად თავს ვარიგებდი პასუხს, მაგრამ რა თქმა უნდა ქართული ღვინო ჯობია. ამ ნაწილს არ გადავთარგმნი სუბტიტრებისთვის. ეს მერკადო დელ პუერტოა, პორტის ბაზრობა, პორტის ბაზარი, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ღირსშესანიშნაობა მონტევიდეოში. აუცილებლად უნდა მოხვიდეთ აქ, თუ გინდათ გასინჯოთ ადგილობრივი კერძები და იყიდოთ საკმაოდ საინტერესო რაღაცეები აქ. ეს მონტევიდეოს ცენტრია, პლასა ინდეპენდენსია. ყველა გზა აქ მოდის, ქალაქი ისეა დაგეგმარებული, რომ თითქმის ყველა ქუჩა უერთდება საბოლოო ჯამში აი ამ ცენტრალურ მოედანს. აქედან მონტევიდეოს ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ადგილი, რამბლა იწყება. სანაპირო, რომელიც მონტევიდეოს სავიზიტო ბარათია. აუცილებლად უნდა გამოხვიდეთ აქ, კოქტეილი დალიოთ, ახლომდებარე რესტორნებში შეიაროთ და ვისაც ირბილი გიყვართ, როგორც მე, ირბინოთ. შთაბეჭდილებები ძალიან პოზიტიური. ზოგადად ჩემთვის მოგზაურობის მთელი ხიბლი არა მხოლოდ ლამაზი ადგილების დათვალიერება და კერძების დაგემოვნებაა, არამედ ადგილობრივ ამბებში თავის ამოყოფა.
ადამიანების გაცნობა, მათგან რაღაც ახლის გაგება, ჩაცმისა და საუბრის სტილის აღქმა, სიახლის მიღება, ყველაზე უცნობ ადგილებში თუნდაც ერთი ნაცნობი ელემენტის აღმოჩენა. ვისაც მსგავსი ამბები გაინტერესებთ, მონტევიდეო იმედს ნამდვილად არ გაგიცრუებთ. ურუგვაის ძირითადად ფეხბურთით, რაგბითა და ანდების ტრაგედიით იცნობენ საქართველოში, მაგრამ ცოტამ თუ იცის, რომ სუარესზე არანაკლებ პოპულარული ყოფილი პრეზიდენტი ხოსე მუხიკაა მსოფლიოში, რომელმაც თავის დროზე საპრეზიდენტო პრივილეგიებზე უარი თქვა, რეზიდენციაში ცხოვრებას თავის მომცრო სახლში დაბინავება ამჯობინა, საიდანაც ასევე თავისი ძველი მანქანით დადიოდა სამსახურში და მუხიკა მსოფლიოს ყველაზე მოგრძალებულ პრეზიდენტადაც კი აღიარეს. მან თავის $12,000 ყოველთვიურ ხელფასზეც უარი თქვა და ამ თანხას საქველმოქმედო ორგანიზაციებში რიცხავდა. მონტევიდეოში ჩემი ყურადღება კიდევ იმან მიიქცია, რომ ქუჩებში ძალიან ბევრი ადამიანი ეწევა მარიხუანას. როგორც გავიგე 1974 წლიდან ქვეყანას ულტრალიბერალური ნარკოპოლიტიკა აქვს. თურმე ნარკოტიკების პირადი მოხმარების გამო არავის იჭერენ და არავის აჯარიმებენ. შემდეგ ჯერზე როცა სამხრეთ ამერიკაში მოვხვდები, კოლუმბიასა და ჩილეში მიწევს ჩასვლა. არ ვიცი როდის ვეწვევი მონტევიდეოს, მაგრამ ეს ადგილი უკვე მენატრება. და რა თქმა უნდა, უკვე მენატრება რამბლა. მოკლედ, მონტევიდეო ძალიან ლამაზი, მომხიბვლელი და უსაფრთხო ქალაქია. ძალიან ბევრი თვალსაზრისით წააგავს ევროპას, მათ შორის ფასებით. შესაბამისად, გაითვალისწინეთ, რომ ამ ქალაქში მოგზაურობისას ბიუჯეტურად და ეკონომიურად მაინც და მაინც ვერ გახვალთ ფონს, მით უმეტეს თუ კი ბარებში, რესტორნებში და კლუბებში ივით. სანტიაგოსთან ერთად ეს ყველაზე ძვირი ქალაქია სამხრეთ ამერიკაში, მაგრამ რა თქმა უნდა, მიუხედავად მაღალი ფასებისა, ნამდვილად ღირს მონტევიდეოში ჩამოსვლა. გამოიწერეთ არხი, გამომყევით, წინ კიდევ უფრო ბევრი და შორეული მოგზაურობა.